შეერთებული შტატების ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილს ძლიერი თოვლიანი ქარბუქი ნემო დაატყდა თავს. უამინდობის გამო კონექტიკუტში, როდ-აილენდზე, მასაჩუსეტსში, ნიუ-იორკსა და ნიუ-ჰემფშირში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა. გადადებულია 3400-ზე მეტი ავიარეისი, 350-ზე მეტი ადამიანი ელექტრომომარაგების გარეშეა დარჩენილი. ხელისუფლება მოსახლეობას სახლებში დარჩენას ურჩევს. მეტეოროლოგთა მონაცემებით, ზოგიერთ რაიონში ქარი სიჩქარე საათში 100 კილომეტრს აღწევს. რაც შეეხება ქარბუქ ნემოს, სიმძლავრიდან გამომდინარე იგი უკვე შეიყვანეს ქარიშხალთა იმ ათეულში, რაც ნიუ-იორკის ისტორიას ახსოვს.